გამარჯობა, ჩემი სახელია ნინი. მე გაჩვენებთ ჩემს Winx კლუბისა და Monster High-ის ნახატებს. ჯერ გაჩვენებთ Winx კლუბის ნახატებს, შემდეგ Monster High-ის დავიწყოთ. პირველი ნახატი არის ფლორა. აი აქ წერია ფლორა ინგლისურად, აი ფლორა. ხა აი შემდეგი ნახატიც ფლორა მეოთხე სეზონიდან, აი. შემდეგი ნახატი, ნუ ეს გოგო მე მოვიგონე, მაგრამ სახელი ჯერ კიდევ ვერ შეურჩიე. ზამთრისფერია, აი. ქერა ნაცრისფერი თვალება. ხა და ეს ბოლო ნახატია Winx კლუბის ბლუმი ბელივიქსი. აი მთები. აი აქ ძმის და აქ ხო. აი. ეს Winx კლუბის ნახატები იყო, ახლა Monster High-ის ნახატებს გაჩვენებთ. ეს კლეო დანიელია. აი, კლეო დანიელი. დიდი პირი ძალიან. შემდეგი ნახატი არის აუ სახელი დამავიწყდა. ხო, ნუ შეიძლება თქვენ შეიძლება თქვენ იცოდეთ აი. ხო, არ ხო. შემდეგი ნახატიც კლეო დანიელია, ძალიან დიდი თავი გამომივიდა იქ, ძალიან დიდი პირი აქვს, ძალიან დიდი თავი. ხო. კლეო დანიელი. და შემდეგი ნახატი, მე მგონი მეგონა. შემდეგი ნახატი არის კლაუდან ვულფი, აი კლაუდან ვულფ, ხო. შემდეგი ნახატი არის ფრენკი, აი. უკან მიხატია დრაკულაურა. აი დრაკულაურა. და ეს ბოლო ნახატი ფრენკი, ესეც ფრენკი. გაბრაზებული გამომივიდა აი. ნუ ეს იყო ჩემი Winx კლუბისა და Monster High-ის ნახატები. კარგი ცება, კარგად. ნახვამდის.